92 საბა და რახ 803 და დღეს მე ყველა მიცის რა საჩუქარიც მოგვცა Supercell-მა. რასაკურველია ეს არის ულტრა მეგა ბოქსი. ტროფეის ულტრა მეგა ყუთი, რომელიც სპეციალურად შემოვედი ახლა ამ აკაუნტზე და აბსოლუტურად ყველა აკაუნტზე მეგობრებო, რასაკვირველია კამერასთან ერთად, ჩართვა ვიდეოსთან ერთად ნახავ რა ამომივა ამ ტროფეის ულტრა ყუთიდან. აი, ლამაზი ყუთი დგას. საჩუქარი უკვე ავიღეთ თუ რამეა მეგობრებო, დიახ, დილას ვითამაშე, მაგრამ სპეციალურად ეს ულტრა ყუთი არ ავიღე არც ერთ აკაუნტზე მეგობრებო. მაგიტომ მოდით ახლა დავიწყოთ და პირველი აკაუნტი იქნება ზუსტად ჩემი მთავარი აკაუნტი. აბა რა ამომივა აქ? შეიძლება 100 ჯემიც კი 29 ნივთი. 29. გაია ორი ო ო 100 ჯემი ძალიან მჭირდება ისე მეგობრებო, სიმართლე ვთქვა. შენთვის არის პერლის სკინი. აბა ერთ წუთს. ეგრევე გავიგე რომ პერლის სკინია. ო. ნუ ეს კაი სკინი კი იქნება, მაგრამ კიდე რაღაც სკინი ხო უნდა მოგვცეს? ეს იყო სულ? და სად არის 100 ჯემი? სად არის ერთი სკინი მაინც კიდე? მე მეგონა ამ ტროფეის ულტრა ტროფეის ყუთიდან ამოვა ორი სკინი მაინც. და სად არის 100 ჯემი? ანუ 100 ჯემი კი შეიძლება იშვიათობაა, მაგრამ მე მეგონა ორი სკინი იქნება. კაი, არა უშავს მეგობრებო. შევიდეთ ახლა მეორე აკაუნტზე, შეიძლება უბრალოდ იმ აკაუნტზე, ხო ამ აკაუნტზე არ ვიყავი შესული. შეიძლება იმ აკაუნტზე უბრალოდ ცოტა არ გამიღბოლდა. არ გამიმართლა. 200 კრედიტი ავიღოთ, რომელიც საერთოდ არ მჭირდება, ნუ კაი. მეგზე მე ისე იშვიათად ვთამაშობ, ადრე ძალიან მიყვარდა ვგიჟდებოდი, მაგრამ ახლა რაღაც უკვე იშვიათობაა თუ შევედი, თუ კვესტები არ გქონდა. ასევე მეგობრებო, დღეს რასაკვირველია კვესტებსაც ერთ კვესტს მაინც შევასრულებთ. კაი, მიდი აბა. შენ მაინც გამართლდი. 26 ნივთი. ნუ, არა უშავს. აბა, 21. და ეს რისი სკინია? ჯეკის. ჰიდროცილკს რომ მოიცალა, მაგარია. ო, კიდე! აბა რა? აი ასეთი დროპი უნდა იყოს, ეს რა სკინია? ანგელოზი მაქსი. კიდე? რა? სამი სკინი? ვაიმე, რა მაგარია, ეს ვინ არის? კიცუნე. აა, ეს ლოლა სკინია, მეთქი კაძე სკინია. გავგიჟდი. ნუ ახლა ხო, ახლა უკვე იკონკები სულ იქნება და ასეთი რაღაცეები ახლა სწრაფად. აუ, ისე მეგობრებო, მე ძალიან მინდა ახლა ჩემი იღვარი შევამოწმო და ერთ აკაუნტზე მაინც ამომივიდეს 100 ჯემი. აუ, რა მაგარი იქნებოდა. ახლა შევიდეთ ჩემს მესამე აკაუნტზე. ახლა საჩუქრები 10 კრედიტი. ოკეი. ავიღოთ ეს 200 კრედიტი და ავიღოთ აი ეს უბრალო საჩუქარი. ნეტავი რა იქნება? რასაკვირველია სულ 10 გამაძლიერებელი, მაგრამ არა უშავს, ჩვენ კიდე გველოდება ტროფეის ულტრა მეგა ბოქსი. მიდი, მიდი, იმედია, მიდი. 21? ეს მე მგონი მეგობრებო ცოტა არ გამიმართლა. სამი ჯემი, სამი ჯემი, ეს, სამი ჯემი, ბლინგები, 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 ბლინგები. იქნება სკინი, აი, აი. ვისი სკინია? ჯუჯუსი? აა, ისევ ლოლა. ოკეი. რაღაც ამ ყუთიდან რაღაც ცოტა არ გამიმართლა. ნუ კაი, 9 ჯემი ავიღე, სკინი ლოლასი ავიღე, ბევრი ბლინგი მომსცა და წავიდეთ ახლა იმ აკაუნტზე, რომელიც არის ყველაზე უთასო, ასე ვთქვათ. 16 საათში გამეხსნება სტარდროპი. ნუ არა უშავს. ეს ჯერჯერობით ახლა არ მჭირდება. მაქს ვხსნი? მეგობრებო, უბრალოდ ამ აკაუნტზე აი ბოლოს ვიყავი იმ დროს, როდესაც მე მგონი ლეჯენდარულ სტარდროპს ვხსნი თქვენთან ერთად, მეგობრებო. აი მე მგონი ბოლოს მაგ დროს ვიყავი ბოლოს. და აი ულტრა მეგაბოქსი, მიდი აბა გამახარე. მიდი აბა, იმედები, მიდი. 22 ნივთი. ნახოთ აბა, ბლინგები, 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 ბლინგები. ჯემები, ეს კაია და ანგელოზი ედგარი! მოიცეთ, რომელი ანგელოზია? What? ოპა, მეგობრებო. თქვენ უბრალოდ ვერ წარმოიდგენთ ჩემს ემოციებს, უბრალოდ ახლა გული მაგრად ამიჩქარდა. ეს სკინი ძალიან მინდოდა. ძალიან მინდოდა ყველაფერს, აი უბრალოდ რაც გინდათ, აი სიტყვას გაცემთ, ძალიან მინდოდა ეს სკინი. ეს სკინი. ვაი. ეს ახლა ელ კორაზო თუ რაღაც არის. საერთოდ არ მაინტერესებს მეგობრებო. ვერ წარმოიდგინეთ რა შოკში ვარ ახლა. სიტყვებიც არ მაქვს. რამდენი ხანი მინდოდა ეს სკინი და აი ამ აკაუნტზე, რომელზედაც მე არ ვთამაშობ, საერთოდ ეს ჯობს, მეგობრებო, ჩემი აზრით ეს ჯობს 100 ჯემს, ორჯერ უფრო. ვაიმე, ერთ წუთს შოკში ჩავარდი, ერთ წუთს აბა ვნახავ აბა ამ ლამაზ სკინს. სიტყვებიც არ მაქვს მეგობრებო, მართლა არ გატყუებთ, მართლა ეს ემოციები მაქვს, სად არის ედგარი? ვაიმე. როლა ძალიან შოკში ვარ მეგობრებო ეხლა. ემოციები არ ვიცი რა ემოცია იმას არ ვიცი ვიტირო თუ ვიხარო ეხლა. ვაიმე, კაი. აუცილებლად მერე ვითამაშებ 100%-იანი ამ ედგარზე. უბრალოდ მეგობრებო, თქვენ არ იცით რამდენჯერ უკვე ვცდილობდი ამ სკინის ამოგდებას. ყველა აკაუნტზე და მხოლოდ აი ახლა საბოლოო ენდზე მივედი და ამომიგდო. მაგარია. ვაიმე. კაია. კაი მეგობრებო, ახლა დავივიწყებ ახლა ასე ვთქვათ ამ სკინს ჯერჯერობით და მოდით ახლა კვესტები შევასრულოთ უბრალოდ მართლა შოკში ვარ მეგობრებო. ეს რაღაც მსახიობური ის არ არის, ეს მართლა შოკში ვარ. რამდენი კვესტი მაქვს, ამაზეც შოკში ვარ. მოდით აი ეს 160,000 რომ უნდა იმოსნოთ და რომელი ბრაულერი ავიღოთ? მოდით ავიღოთ აი ეს ახალი რო არის, ახალი ნიტარა. რომელია იქ ბია და ვინ იყო? ბია და ფინქსი. ფინქსი! ფინქსზე დიდი ხანია რაც არ ვთამაშობდი. ბიაზეც ისე დიდი ხანია, მაგრამ მაინც ერთ ფინქსი მე რამდენი ძალაზე მყავს. ბევრ ძალაზე არ მეყოლება. აი სადღაც აი აქ იქნება ჩარჩენილი რა. ხო აი, პირველ ძალაზე, მაგრამ ახალი ბრაულერია, ეს ძალიან კაია. მოდი გავაძლიეროთ მეექვსე ძალამდე მაინც, აი მეექვსე ძალამდე მაინც იყოს. სკინებს ჯერჯერობით არ ვუყიდი. 12,000 ბლინგი კი მაქვს, მაგრამ ჯერჯერობით არ ვუყიდი. Okay, let's go. წავიდეთ. მართლა ძალიან გამიმართლა აი ეს ედგარი რო ამომივიდა. რასაკვირველია ბოტები. მე უკვე მეგობრებო რამდენჯერმე მithქვამს რომ ბოტებთან თამაში ძალიან ისეთია რა, მოსაწყენია და მოსაბეზრებელია, მაგრამ აი ახლა როდესაც შენ კვესტებს ასრულებ, მე უბრალოდ აი მინდა სულ მინდება რომ იმ ბოტებთან შევხვდე, მაგრამ ბოტებიც მკლავენ. ოკეი, 7 ბრაულერი დარჩა უკვე. ეს კვესტი წესით უნდა შევასრულო, 100%-იანი შევასრულებ. ძალიან ადვილია ბოტებთან თამაში თან. ძალიან ადვილია. არა, ბოტები კი არიან, მაგრამ აი მათი მთავარი იცით რაც არის მათი მაგარი მინუსი, რომ შეიძლება ერთი სამჯერ გაგარტყან და შენ უკვე მკვდარი ხარ. ოი, დამავიწყდა რისხვისა, მე მიპლის სუპერი მეგონა, დამავიწყდა რისხვისა ეს სუპერი, მაგიტომ დავდგი, მეთქი კედლიდან დავარტყამ. ერთ წუთს, მოდი აბა, მოდი, მოდი. მოდი, დებილი ვარ საერთოდ. სად ვურტყამ? მოდი აქ. ოპა! ამაფრინა, მაგრამ მაინც მოვკალი. ოკეი, კაია. პირველი მოგება. კვესტები სრულდება, ეს ძალიან მომწონს. ძალიან კაია. მართლა მეგობრებო, შოკში ვარ იმისაგან, რაც მომივიდა. ძალიან დიდ ემოციებს ძალიან დიდ ემოციები მაჩუქა ამ სკინმა. მაპატიეთ, ასაკურველია რომ უკვე მე მგონი მეხუთედ უკვე ვიმეორებ მაგას, მაგრამ მართლა თქვენ ვერ წარმოიდგენთ რამდენი ხანი მინდოდა ეს სკინი. რამდენი ხანი. და აი ზუსტად იმ აკაუნტზე ამომივიდა, რომელზედაც მე აი თითქმის აი თეორიულად აი თითქმის არ ვთამაშობ, აი რეალურად. აი თითქმის არ ვთამაშობ. მაგრამ მაგის შემდეგ მე მგონი ერთი 5000 თასს ავაწევ. ნუ ასე კი ვხუმრობ, იმიტომ ნუ მაგ აკაუნტზე მხოლოდ თუც. პრინციპში ახლა მომკლან ბოტები მე პირიქით უფრო გამიხარდება, იმიტომ უფრო ადრე დამთავრდება ეს ბრძოლა, მიდი, მაგრამ მინუს M-ზე, რამდენი გამომიგდო. კაია? აუ, ეხლა სანამ მოძებნიან ბოტს უკვე 1000 წელი გავა, უკვე მოვხუცდები. იეს, კაია. მეორე მოგებაც უკვე ჯიბეში. ო, მაგ, რამდენ კვესტს უბრალოდ, რამდენ კვესტს. აი ამ კვესტის გარდა რამდენ კვესტი კიდევ ვასრულებ. ძალიან კაია. იმიტოს არა, ბოტი არ მომკლავს. მაგაზე მეგობრებო პირობას გაძლევთ, რომ ბოტები არ მომკლავენ. ნუ მეც კი ვთამაშობ როგორც ბოტისავით, მე მგონი ყველაზე თქვენ მაგას გონიათ. მაგრამ ბოტთან მე არ წავაგებ. აქ პოკოა. კაი, ჯერჯერობით არ ვებრძოლები არავის, მაგრამ აი კოლტიც თვითონ მოუნდა ჩემთან ბრძოლა. ოპა, გამარჯობა. მოდი აქ დავდგამ. აი აქ იყავი. აი, კაია. ფინგს ისე მაგარი სუპერი აქვს, მეგობრებო, შეხედეთ უბრალოდ როგორ. მოდი აბა. აა, всё? 4000 ისა HP დაუმოკლე. კაი, რამდენ კვესტს ვასრულებ შეხედეთ მეგობრებო. თან ეს კიდე ხო დასაწყისია მეგობრებო, იმდენ კვესტს შევასრულებთ კიდე. ვერც კი წარმოიდგენთ, სუპერ რეარი. აა, უი, 100 კრედიტი, ეს ასარმასტათი გამაძლიერებელი და 1000 მონეთი, 10 ჯემი ავიღოთ, ასაკურველია. აქ არ უნდა ეგდოს, ჩემი უნდა იყოს ასაკურველია. კარგით მეგობრებო, ახლა დაგემშვიდობებით. ხვალ ისე შესაძლებელია, რომ ახალ თამაშზეც კი გამოუშვა ახალი ვიდეო და რომელი თამაშიც იქნება, ზუსტად შესაძლებელია ან ხვალ ან ზეგ. თუ ხვალ არა, ზეგ 100%-იანი დავდებ ახალ თამაშის შესახებ. Brawl Stars-ი იქნება ჩემი მთავარი, ასე ვთქვათ, თამაში, მაგრამ შეიძლება ახალი თამაშიც შემოვიყვანო ან ხვალ, ან ზეგ. Brawl Stars-ში ჯერჯერობით რასაკვირველია კვესტების შესახებ იქნება. კვესტებს შევასრულებ სულ მეგობრებო და საჩუქრებსაც თქვენთან ერთად აუცილებლად გავხსნი ყველა საჩუქარს. ახლა კი მეგობრებო დაგემშვიდობებით. ნახვამდის.